მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, როგორც გახსოვთ წინა ვიდეოებიდან, არ ვაპირებდი ნაზვის ხის დადგმას ჩემი ბავშვებისა და ძაღლის და კატის გადამკიდე, მაგრამ როგორც კი მაიკოს საჩუქრების მაღაზიაში მოვხვდი და დავინახე აი ეს სილამაზეები, საახალწლო განწყობა, თავისი სათამაშოები, სხვათა შორის აქ ჩემი ხელნაკეთი ნივთებიც იყიდება, გადავწყვიტე ნაძვის ხე მეყიდა. არ დავაყოვნე და გადავწყვიტე მეყიდა ნაძვის ხე. ხო და აგერ ეს თოვლის ბებია, რომელიც გაგვიხდა ცუდად, წნევა მაუწია და წაპირქვავდა, მივეცით წნევის დამწევი, მოვასულიერეთ და ისევ ფეხზე დავაყენეთ. ბაბუაც ძალიან ნერვიულობდა. ხო და ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ამ ნაძვის ხეს რომ ავაწყობ, მოვაწყობ და დაუმატებ წერტილოვნებს, მერე აუცილებლად ვიდეოსაც გაჩვენებთ.